ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. Rauha Jimbasanam Shobriu Renaze Saubar Sardavits Reptis Vergan Vitardevam Sakartvelos President Mapatim Rebishait Alam Radio Tinatis Informatio Samsahuri Ganagrzops Pirdap Iratashi Mushaubas Metia Shoniawa Eronuli and Abisada Historical Cultural Memquidro Vishener Chunevas at the Gamitareva Setuavam Guali Magidero Melitzervats Hroked on Versohunshi Marteba. As Abkhazuri საზოგადოებრივი ობის ყარაჩევო ჩერქეზეთის და აფხაზურ დიასპორების წარმომადგენლები ესწრებიან შეხვედრა დეფაქტო რესპუბლიკის პრეზიდენტმა რაულ ხაჯიმბამ გახსნა. Როგორც არ უნდა გაგვიჭირდეს, ჩვენ უნდა გავაცოცხლოთ მშობლიური ენა ჩვენს გარდა არავის ძალუც მისი შენარჩუნება. Აფხაზეთის კონსტიტუციაში გვიწერა, რომ აფხაზური ენა ჩვენი სახელმწიფო ენა, მაგრამ თუ ჩვენ არ დავიწყებთ მშობლიურ ენაზე საუბარს და მუშაობას არანაირი ღონისძიებები და არანაირი რგვალი მაგიდები არ გვიშვარის აცხადებს იგი. Ეგრეთ წოდებული აფხაზეთის მინისტრთა კაბინეტის ხდომაზე, რომელიც დღეს გაიმართა, გადაწყდა, რომ აფხაზეთის პასპორტების გაცემა 2016 წლის განმავლობაში დასრულდება. Ახალი სამოქალაქო პასპორტი 450 რუბლი ეღირება. ხდომაზე ასევე გადაწყდა, რომ დოკუმენტი, რომელიც პირს აფხაზეთში ცხოვრების უფლებას მისცემს, 940 რუბლი ეღირება წლის განმავლობაში. Საქართველოს პრეზიდენტმა პატიმრების მორიგი შეწყალება განახორციელა. Ამასთან დაკავშირებით დღეს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში შეწყალების კომისიის თავმჯდომარე სვიათ ქორიძე ბრიფინგს გამართავს. Ჯერ არ კონკრეტდება, რამდენ მსჯავრდებულს შეეხო საქართველოს პრეზიდენტის შეწყალება. დეტალები სვიათ ქორიძის პრეს კონფერენციაზე გახდება ცნობილი, რომელიც წუთი წუთზე დაიწყება. Შინაგან საქმეთას სამინისტრომ ბუპრენოფინის შემცვალი 68 აბიდა, ეგრეთ წოდებული ბიოამო იყო დაკავებული 1987 წელს დაბადებული პირი. Შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით სამართალდამცავმა დაკავებული სპირადი ჩხრეკისას ნარკოტიკული ნივთიერება ბუპრენოფინის შემცვალი 68 აბიდა, 2.2 მილიმეტრი გრამი ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერება ბიოამო იღეს გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის და ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერების შეძენა შენახვის ფაქტზე 213 მუხლის მეორე ნაწილით მიმდინარეობს. Საქართველოს პრეზიდენტმა ჯიპას კურსდამთავრებულებს სწავლის დასრულება მიულოცა და სასწავლებელში მიღებული ცოდნისა და მოპოვებული ღირებულებების მნიშვნელობაზე ისაუბრა. საზოგადოებრივი საქმეთა ინსტიტუტმა მაგისტრატურის კურსდამთავრებულები უკვე მე-21-ად გააცილა. ჯიპამ წელს პირველად ბაკალავრიანტის სტუდენტებიც გააცილა, მაგისტრის ხარისხი კი 200 სტუდენტმა მოიპოვა. ღონისძიებას პირველი ლედი ამერიკის ელჩი და დეპუტატებიც დაესწრნენ. Washington-მა კიდევ ერთხელ დადასტურა, რომ შეერთებული შტატები და ევროკავშირი არაპირებენ რუსეთის ფედერაციას სანქციები მოუხსნან, ვიდრე მოსკოვი მინსკის სამშვიდობო შეთანხმებას მთლიანად არ შეასრულებს. განცხადება ამის შესახებ სახელმწიფო მდივნის მოადგილე ვიქტორია ნულანდმა გააკეთა. ნულანდი ამერიკის სენატორებს საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში ყავდათ მიწვეული. კომიტეტის ხელმძღვანელობამ დღეს მოუწოდა ნატოს წევრ სახელმწიფოებს, აიღონ ვალდებულება შეერთებულ შტატებთან ერთად, რომ მომავალში უკრაინა ისეთივე დაცული იყოს, როგორც დღეს არის პოლონეთი. რუსეთის წინააღმდეგ სანქციები 2016 წლის იანვრის ბოლომდეა გაგრძელებული. ვაშინგტონი ამბობს, რომ სანქციები იანვრის შემდეგ შენარჩუნდება, თუ მინსკის სამშვიდობო გეგმა არ შესულა და უკრაინას სუვერენიტეტს ვერ აღიდგენს. Polo 40 წლის მანძილზე წელს პირველად გამოვიდა ვეფხვის ტრაუსის სახელი ინგლისური თარგმანი, რომელშიც პირველი პოეტური თარგმანია შესრულებულია 16 მარცვლიანი შაირით. Პრეზენტაცია თბილისში გამართება ვეფხვის ტრაუსანზე მუშაობამ თარგმანმა პოეტმა და მწერალმა ლინ კოფინმა დაიწყო. წკარედები შეასრულა პროფესორმა დოდონა კიზირიამ. თარგმნის ტექსტ საფუძვლად უდევს 1962 წელს ვეფხვის ტრაუსის ტექსტის დამდგენი კომისიის მიერ მომზადებული გამოცემა და პროფესორ ნოდარ ნათაძის მიერ კომენტირებული გამოცემა. შესაბამისად რედაქტირება გაუკეთა მან. თამამად შეიძლება ითქვას, რომ თარგმანი არამარტო ფართო მკითხვას, არამედ ლიტერატურად მცოდნეების მოწონებასაც დაიმსახურებს. ახალი ამბები 12 საათზე რადიო ათიანის პირდაპირ ეთერში მეთია შონიამ გაგაცანით ტროფიკა.